და კვლავ პირდაპირ ჩართვა აეროპორტიდან, სადაც უკვე თითქმის 7 საათია Global TV-ს ამერიკელ პარტნიორს მართალია მოწმის სახით, მაგრამ კითხავენ გიორგი, ხედავთ თქვენ გვერდზე ბატონი არჩილი დგას, ესე იგი დაკითხვა დასრულდა, ბატონო არჩილი, საღამოშვიდობისა. კონკრეტულად რითი დასრულდა დღევანდელი პერიპეტიები? იქნა წაყენებული რაიმე ტიპის ბრალი თუ გათავისუფლებულია უკვე ალექს რონზერსი? ბატონო არჩილ, ბოლო ინფორმაცია რითი დასრულდა დაკითხვა? დაკითხვა დასრულდა, ალექსანდრე რონჟესი დაკითხული იქნა მოწმის სახით. მას კითხვები დაუსვეს საქართველოში მის ბიზნეს ინტერესებთან დაკავშირებით, მის ქონებრივ ურთიერთობებთან დაკავშირებით, საბანკო ანგარიშებთან დაკავშირებით, უძრავ ქონებას ფლობს თუ არ ფლობს ამასთან დაკავშირებით და წარსულში ფლობდა თუ არა. აი ამ საკითხების ირგვლივ მიმდინარეობდა დაკითხვა. დაკითხვის წინ რონჟესმა აღნიშნა, რომ ის მისთვის მოულოდნელად იქნა დაკავებული და მოსაცდელი დარბაზიდან ფიზიკური იძულების მეშვეობით გადაყვანილი იქნა კორიდორის ბოლოში, აი იმ ოთახიდან, სადაც ახლა ჩვენ გამოვედით. ასევე მან აღნიშნა, რომ გარდა ფიზიკური იძულების ადგილი ჰქონდა სიტყვიერ შეურაცხყოფას მის მიმართ და ეს დაფიქსირდა ოქმში და მან ასევე მიუთითა, რომ შეუძლია ამოიცნოს და დაასახელოს ის პირები, ვისგანაც აი ფიზიკური იძულებას და სიტყვიერ შეურაცხყოფას ჰქონდა ადგილი. გიორგი, ამ ეტაპზე როგორც მოხდები ალექს რონჟესის მიმართ, ყველა კითხვა უკვე მოხსნილია და ის გათავისუფლებულია. დასაწყისში რაც მან აღნიშნა, შემდგომ უკვე თემა დაკითხვის შეეხებოდა მის ქონებრივ ინტერესებს საქართველოში. ამ წუთისათვის ყველა კითხვა თუ არის ვთქვათ ამაზეული და მოხსნილი ამ ადამიანის მიმართ? ამ წუთისათვის რა კითხვებიც ჰქონდა გამოძიებას, ყველა კითხვაზე პასუხი იქნა გაცემული. თვითონ საქმე, რომლის გარშემოც ეს იქნა დაკითხული, ჩვენთვის დეტალები ცნობილი არ არის, ითქვა მხოლოდ ის, რომ მიმდინარეობს გამოძიება უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტზე, მაგრამ რა ფაქტია ეს და რა ეპიზოდია, ამის შინაარსი ჩვენთვის განდობილი არ ყოფილა. ყველა კითხვა, რაც ამ ეტაპზე გამოძიებას ჰქონდა, ამომწურავად იყო პასუხკაცებული ალექსანდრეს მიერ, რის შემდეგაც ის უკვე იქნა გამოშვებული. გიორგი, საგამოძიებო სამსახურის განცხადებაში იყო აღნიშნული, რომ ამ ადამიანს დიდი პულადი თანხა გადაჰქონდა, ვთქვათ, სასმოსი და იმის გამო, ვთქვათ. მსგავსი რამ დღევანდელი დაკითხვის დროს არც დასმულა და არც გამორკვეულა. ანუ ალექს რონჟესს თანხა არ ჰქონდა. მის სახით და დაკითხვა რამდენი კანონიერი იყო შეფასება. ჩვენ თვლით, რომ ეს უკანონო იყო, გარდა იმ ასპექტებისა უკანონობის, რაზეც უკვე მოგახსენეთ, დამატებით შეიძლება ითქვას, რომ მოწმის იძულებით დაკავება შესაძლებელია მას შემდეგ, როდესაც მოწმე ნებაყოფლობით არ გამოცხადდება დაკითხვაზე და ასეთი შანსი, რომ მას უწება მისლოდა და დაკითხვაზე მიწეული ყოფილიყო, არ ყოფილა. ამიტომ პირდაპირ იძულებით მოხდა მისი დაკავება და მოწმის სახით შემდგომ მისი დაკითხვა. ეს რა თქმა უნდა უკანონო ქმედებაა. თუ ვთქვათ, აპირებს ეს ადამიანი რამის საჩივარის შეტანას ამ ადამიანების მიმართ, ან კონკრეტულად ამ ფაქტი, როგორც კანონდარღვევისა არსებობს და ეს უკვე დაფიქსირებული არის მის დაკითხვაში. ანუ ეს არის საკმარისი საფუძველი იმისათვის, რომ პროკურატურამ, რომელიც ზედამხედველობს აღნიშნულ გამოძიებას, ამის საფუძველზე ცალკე გამოძიება დაიწყოს. ხოლო მიმართავთ თუ არა ამაზე ცალკე საჩივრით, ალბათ ამის თაობაზე ხვალისათვის ჩამოყალიბდება დაცვა და შესაბამისად იმოქმედებს. დიდი მადლობა ბატონო არჩილ. გოგი, როგორც ხედავ, ეს ადამიანი უკვე გათავისუფლებულია 7 საათიანი დაკითხვის შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა. გიორგი მანჯავიძე იყო აეროპორტიდან ბოლო ინფორმაციით ალექს რონჟესის დაკავებასთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ალექს რონჟესი კომპანია Global TV-ს ამერიკული პარტნიორი, რომელსაც ამ კომპანიაში და 17%-იანი წილი ეკუთვნის, დღეს დაახლოებით დღის 4 საათზე აეროპორტში, უფრო ზუსტად კი თვითფრინავში დააკავეს. ის მოწმის სახით დაახლოებით 7 საათს იკითხებოდა ფინანსთა სამინისტროს მიერ გავრცელებული განცხადებით. როჟესი იკითხებოდა მოწმის სახით არალეგალური თანხების, ეგრეთ წოდებული გარეცხვის თუ გასუფთავების ეჭვთან დაკავშირებით. ამ მომენტისთვის ალექს რონჟესი გათავისუფლებულია, თუმცა როგორც თქვენ თვითონაც მოусმენდით, მას აქვს გარკვეული პრეტენზიები გამოძიების მიმართ. პირველი ის, რომ მისი დაკავება მოხდა ყოველგვარი წინასწარი უწყების გაგზავნის გარეშე, რაც თავისთავად მოწმეს უნდა გაეგზავნოს და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი მოწმე უარსაცხადებს გამოძიებასთან თანამშრომლობაზე, ხოლო შემდეგ შეიძლება მისი ძალით დაკავება. მეორე მხრივ, ალექს რონჟესი ქართულ სამართალდამცველებს ბრალს დებს ფიზიკურ და სიტყვიერ შეურაცხყოფაში.